energizer-ი ჩახლართ აბანა. აქტივობის მთავარი პრინციპი არის რომ მონაწილეები უნდა გაგლაგდნენ წრეზე, ჩაკიტონ ერთმანეთს ხელები და ამის შემდეგ იწყება მოძრაობა. ან პირველი ადამიანი ვინც იწყებს მოძრაობას, საკუთარი ფეხის წვერს ადებს მეორე ადამიანის ქუსლს. და ამ მეორე ადამიანმა იგივე ფეხი რომელზეც მიადეს, უნდა გადაიტანოს მეორე მოხალისის ფეხთან. აღარ ისევ ქუსლზე უნდა მიადოს. და მთავარი პრინციპი ამ აქტივობაში არის ის, რომ არ გავინძრეთ, ან არ გამოვეთიშოთ წრეს და ხელი არ გაუშვათ ჩვენს გვერდის მდგომ ადამიანებს. გრძელდება იქამდე, სანამ მოთამაშეების უმეტესობა არ გავარდება წვიდან.